უგინის ნური საქმიანობა არის საუნივერსიტეტო სივრცის და საუნივერსიტეტო საქმიანობის ნაწილი. უგინისტების გარეშე უამრავი სტუდენტი დაკარგავს წვდომას უნიკალურ ლიტერატურაზე. უგინისტების გარეშე ჩვენ ვეღარ შევიძენთ ხოლმე სოფლიო კლასიკისა და პროზის იმ ნიმუშებს, რომლებიც ჩალის ფასად მოიპოვება ხოლმე ჩვენი სასწავლებლის მიმდებარედ. ამ შემიძენია ისეთი წიგნი, რომელიც არც ერთ მაღაზიაში არ არის. სამწუხაროდ, როდესაც რომელიმე პროფესორი გადაიშლებოდა, მაშინ გამოეფინებოდა წიგნები ან მისი ავტოგრაფით, ან საერთოდ მის ზღვნით ვინმეს მიმართ. ვალერი შრომობს ამით, ამითის თავის ორგანს არ ჩენს. ის შეეკეთება რომელიმე ეზო, სადაც გაფაგულია თავთაგან ეს წიგნები და სწორედ აქ უნდა იყოს და შეგან ფარიდა დაუჭირდეს. არ მახსოვს ლევან რომელწლებში იყო, დაიწყო სწორედ ამ ბუკინისტების გაძევება, აი ისეთი სივრცეებიდან, რომელთა მიმართაც ჩვენ უკვე შეჩვეულები ვიყავით. აი მაგალითად ერთი ასეთი ადგილი იყო გამომცემლობის წინ და იქ თვითონ იმ გვირაბშიც იყო უზარმაზარი ბუკინისტური მაღაზია და სადაც გადაიყვანეს ეს ბუკინისტური წიგნი, მე მგონი 6 წელი გავიდა, უკვე ფეხი არ დამიდგამს, რაც არ უნდა წიგნს ვეძებდე და რაღაცა იქ ვერ მივდივარ. აი დროის სიმცირის გამო ის არ მეუღლე ამ წიგნებს, როცა იქნება საქმე, ძალიან შეეცათ თუ მივიდე რამე წიგნის მაღაზიაში. აი წიგნის მაღაზიაში ვიყავ ყოველ ისეთ წიგნებს, რომელიც აი პაკეტი არ იყო თარგმნილი და აი ახალგაზრდა. ხო და ისე ვთქვა ეს წიგნების გაყიდვა როგორც ესეთი, ანუ უნივერსიტეტებთან არის მნიშვნელოვანი თქვენთვის? უნივერსიტეტთან ახლოს რო იყოს, ხო? აბარა. უფრო ადვილად მოვლენ? კი, აბა. და უფრო ივასაშვები ჩვენ ვერ შეცნობე. უკრეთ კიდეც და ყველა შეღავდია ფაზებში ვადებს. ანუ ის ხო გოგო ისე ურთიერთობა უკვე ხო ჩამოყალიბებული? ძალიან. და ბევრი სტუდენტი მოდის თქვენთან? კი, საკმაოდ. აი თქო რა წიგნები მიაქვთ ხოლმე ზეთა ერთი ინტერესებიან. სასწავლოებიც არის ყველანაირი გადიან ლექციებზე ისეთ ისე. ფატულტატურა რა ვიცი რაც აინტერესებს. იაკირდე ჯერმეთის შეხედარებით იაკირდე ვიდე მაღაზიაში. კიდევ სტუდენტებს ვაძალებ. გუძიჭაი ვისეთაც ხო და ხანახან ფასაც უკეთ. ანუ იცნობდა ენდობი უკვე მასა და ენდობი ყველანაირი.